საქართველოს ძიუდოისტთა ნაკრები ბრაზილიაში გასამართი ევროპის ჩემპიონატისთვის მზადებას ასრულებს. ირაკლი უზნაძის გუნდი ტურნირზე გუნდურ პირველობაში ევროპის ჩემპიონის სტატუსით ჩადის და რიო-დე-ჟანეიროში წარმატებულ გამოსვლას გეგმავს. ნაკრები სამხრეთ ამერიკაში პრაქტიკულად იმავე შემადგენლობით ასპარეზებს, რომელმაც ბუდაპეშტში ტრიუმფალურად იასპარეზა. როგორ ემზადებიან ჩვენი ძიუდოისტები აღნიშნული ტურნირისთვის და რა მიზნებს ისახავს ხელმძღვანელობა ყვარელში გამართულ შეკრებას მეცხრე არხის გადამღები ჯგუფის დაესწრო? ნახეთ ჩვენი სიუჟეტი. საქართველოს ძიუდოისტთა ნაკრები, რომელიც ბრაზილიაში გასამართი მსოფლიოს ჩემპიონატისთვის ემზადება ყვარელში საწვრთნელ შეკრებას ასრულებს. ირაკლი უზნაძის გუნდი ილიას ტბის მიდამოებში მდებარე ახლად გახსნილ სასტუმრო როიალ ბატონშია დაბინავებული, სადაც გუნდს აღდგენისა და განთვირთვისთვის იდეალური პირობები აქვს შექმნილი. გუნდის სამზადისი სპორტის და ახალგაზრდობის სამინისტროს ხელშეწყობით მიმდინარეობს. დაფინანსებული არის აბსოლუტურად ყველა შეკრება, ყველა შეჯიბრი, რაც კი კალენდარულ გეგმაში იყო ჩასმული. შესაბამისად ჩვენ ძალიან გულშემატკივრობთ და დარწმუნებული ვარ, რომ მთელი საქართველოს ყურადღება 24 აგვისტოდან რიოსკენ იქნება მიპყრობილი და ჩვენი ძიუდოისტები გასახელებენ როდეს არაერთხელ უკნა. ყველა ეტაპი ფაქტიურად გავიაროთ სრულყოფილად, რისთვისაც სამინისტროს მინდა ძალიან დიდი მადლობა სპორტისა და ახალგაზრდობის სამინისტროს და განსაკუთრებით მინის დიდი მადლობა გადაუხადო, რამეთუ ყველა საკითხთან დაკავშირებით სწრაფად ოპერატიულად ხდებოდა რეაგირება და თუ კი რამე პრობლემა იყო მისი მოგვარება. ყვარლის სპორტ კომპლექსში ქართველი ძიუდოისტები ინტენსიურ ვარჯიშებს გადიან. გუნდი ბრაზილიაში პრაქტიკულად იმავე შემადგენლობით ჩადის, რომელმაც უნგრეთში გამართულ ევროპის ჩემპიონატზე როგორც პირად, ისე გუნდურ შეჯიბრებებში ბრწყინვალე შედეგები აჩვენა. ბუდაპეშტის ტურნირთან შედარებით ერთადერთი ცვლილება 100 კილოგრამ წონით კატეგორიაში მოხდა. დავით ლორიაშვილის ნაცვლად შემადგენლობას გამოცდილი ლევან ჟორჟოლიანი დაუბრუნდა. მთავარი მწვრთნელი გუნდის მზადებით კმაყოფილია და სამხრეთ ამერიკაში თავისი შეგირდებისგან წარმატებულ ასპარეზობას ელის. საბრძოლო განწყობაა ნაკრების ლიდერთა შორის. ძიუდოისტები აცხადებენ, რომ ჩემპიონატს კარგ კონდიციებში ხვდებიან და მხოლოდ უმაღლესი მიზნებისთვის იბრძოლებენ. ბიჭებმა თავდადებით იშრომეს და იმედი გვაქვს, რომ ეს ვარჯიში საბოლოოდ მიიყვანს ეგამდე, რომ კიდევ ერთხელ გავახარებთ ჩვენ ქვეყანას და კიდევ ერთხელ დავამტკიცებთ ჩვენი გუნდის სლოგანს, რომ სწორი შრომა ფასდება. ჩემპიონატში ერთ-ერთი უძლიერესი კონკურენტი არის ჩარჯი ზვიადაური, იგივე ილიას ილედის, რომელიც საბერძნეთის სახელზე იღებს მონაწილეობას. თანუ შანსი არის იმისი, რომ ფინალში შევხვდეთ ერთმანეთზე შევეცდებით ორივე სპორტსმენი, რომ ჩვენი მაქსიმუმი გავაკეთოთ და კიდევ ერთი ქართული ფინალი ვუჩქოთ ქართველ და ბერძენ ნაყურებს. ნაკრებში სერიოზული ტრავმები არც ერთ ძიუდოისტს არ აწუხებს. სამწვრთნელო შტაბის განცხადებით იყო მცირე დაზიანებები, რომლებიც საგანგაშო არ არის. ერთადერთი პრობლემატური 81 კილოგრამ წონით კატეგორიაში ლევან ციკლაურის დაზიანებები იყო, თუმცა მან ფორმაში ჩადგმა შეძლო და გუნდთან ერთად ბრაზილიაში დაიცავს ქვეყნის ღირსებას. შეჯიბრის წინ მივიღე ეს ტრავმა და დავიცი, უმნიშვნელო ტრავმა არის უკვე რა, თითქმის მორჩენილია ბოლომდე და შეჯიბზე არ ამგონია, რომ ხელი შემიშალოს. ირაკლი უზნაძემ იმცხლა ძიუდოისტის ვინაობა დაასახელა, რომლებიც რიო-დე-ჟანეიროში გასამართ ტურნირზე გამოვლენ. ნაკრები ბრაზილიაში 17 აგვისტოს გაემგზავრება მსოფლიო ჩემპიონატის სტარტს 26 აგვისტოს აიღებს და 1 სექტემბრამდე გაგრძელდება.